მოგესალმებით მეგობრებო, ეს თქვენი დღია. დღეს მინდა გესაუბროთ აブラამის ურთხევაზე. დაბადების 12:1 და უთხრა უფალმა აブラმს: "დატოვე შენი ქვეყანა, შენი შობის ადგილი, შენი მამის სახლი და წადი იმ ქვეყანაში, რომელსაც გიჩვენებ. და გაგცევ დიდرات, და გაკურთხებ და განوادიდებ შენს სახელს და იქნები ურთხეული. და ვაკურთხებ შენს მაგურთხებელს" და შენში იყურთხება მიწის ყოველი ტომი. وګoret უფალი ეუბნება აブラამს: დატოვე შენი ქვეყანა, შენი შობის ადგილი, შენი მამის სახლი და წამოდი იმ ქვეყანაში, სადაც მე მიგითთებ და მე გაგცევ დიდرات, გაკურთხებ განوادიდებ შენს ახელს და კურთხეული იქნები. ვაკურთხებ შენს მარკურთხებს და შენში იკურთხება ნიცის ყველა ტომი. ანუ აブラამში იკურთხება სხვა ერებით. რასნიშნავს კურთხევა? რასნიშნავს აკურთხა? ან აკურთხო? ეს არის შემოსო გამრავლების ძალით. როდესაც ღმერთმა აკურთხა ადამი და ევა მას ეთქვა ასე იმრავლეთ, ინაყოფიერეთ, დაიფყარით, დაიიმკვიდრეთ და იბატონეთ მასზე. ანუ სხვა სიტყვებით, კურთხევა ნიშნავს გამრავლების ძალთ შემოსვას. სხვა სიტყვებით, ღმერთის სიტყვა აブラამისად მინათქომი იყო ასე, რომ გაგცევდი დედად და შეგმოსაო გამრავლების ძალით. ასეთნაირად განვადიდებ შენს ახელს და იქნები ურთხეული. ანუ გამრავლების ძალა იმოქმედებს შენში და ეს ძალა ყველა სფეროს შეეხება. იმდენადრო დედამიწის ყველა ტომი შენში იქნება ურთხეული. და ერთი თავის შემდეგ კითხულობთ დაბადების 13-ის 2-ში აბრამი ძალზე მდიდარი იყო საქონლის ჯოგებით და ოქრო ვერცხლით არამარტო მესაქონლეობაში ჰქონდა წარმატება და ეს ბიზნესი ჰქონდა მას ოქრო ვერცხლითაც ძალზე მდიდარი იყო აბრამი არ იყო უბრალოდ მდიდარი კაცი ის ძალზე მდიდარი იყო და დაბადების 24 35-ში წელია უფალმა ديدათა კურთხდა და განנדי და ჩემი ბატონი მის სამას სწვარი და ხარი ოქრო ვერცხლი ფსახური და მхваលნი მრავალი ახლემი და სახედარი როდესაც 엘იაზარი მივიდა რებეკას ხელისათოვნელად რომ ისააკისთვის წოლი მოეყვანა უგორთის როგორ წარადგენს მის ბატონს უფალმა ديدათაკურთხა misa გამრავლების зала და ზუსტად ეს გამრავლების зала განადიდებს ადამიანს როცა ყველაფერი გიხვდება როცა ყველაფერი იზრდება შენ ცხოვრებაში მრავლდება შენ ცხოვრებაში ამას მოაქვს დიდება გაკურთხებ და განوادიდებ შენს ახელს 엘იაზარი ცამბობს დიდათაკურთხა და განადი და ჩემი ბატონი მის სამას სწვარი და ხარი ოხრო და ვერცხლი მსახური და მხევალნი მრავალი აკლემი და სახედარი დღევანდელ დღეს ალბათ მისი ავტოпарკი იქნებოდა ჩამოთვლილი აკლემი და სახედარის ნაცულად ალბათ სატვირთო და დიდი სატვირთოები და პიკაპები ალბათ. დიニー და პატარა მანქანები, ოქრო ვერცხლი, სხვადასხვა ბიზნესი, სხვადასხვა საქმიანობა უამრავი ικნებოდა მის ხოვრებაში, ალბათ დღეს რო ყოფილიყო აブラმი ამ ნიწაზე, ძალზედ დიდარი. აブラმი რწმენის мама იყო და რწმენის мамаთ არის ის მოხსენიებული ბიბლიაში და მეორე როგორც მას უწოდებს ბიბლია წერიაზე ის იყო ღმერთის მეგობარი. კწმენის მამის და ღმერთის მეგობარს. ასევე ochonda დიდის იმ დიდრე და ის იყო უმდიدرسი ადამიანი მიწაზე თურმე შეიძლება ღმერთის მეგობარი გეწოდოს შეიძლება წმენის ადამიანი იყო და მოვდროულად დიდი ფულის პატრონის ერთმა მეორეს ხელiar შეუშალოს იგავები 1022 ამბობს უფლის კურთხევა ამ დიდებს და დარდი არ ემატება მას ძველი თარგმანი და წუხარება არ ახლავს კანო უფლის კურთხევა ამ დიდებს რ ყალმა აქურთხ ადამიანი შედეგი გამდიდრება იქნება ამიტომ არ უნდა იყოს დასაგმობი ის ფაქტი რომ შეიძლება ადამიანი იყოს მოწმუნე გამავდროულად იყოს მდიდარი და თან შეიძლება ძალზე მდიდარიც უფლის კურთხევა ამდიდებს და დარდინ არემატება ქონების გამრავლებასთან ერთად შეიძლება ზოგიერთები ფიქრობენ დიდარი და ლაზარე, აგერ დიდარი მოკვდა და ჯოჯოხეთში წავიდა, სიმდიდრე ღუპავს. მაგრამ ლაზარეც მოკვდა და წავიდა და აブラმის წიახში აღმოჩნდაო. ძელიახქმის გარდაცვლილები აブラმის წიახში უმდიდრესი კაცის რომელიც გარდაიცვალა, რა თქმა უნდა. და undi <um dresikats ziakhshi khvdeboden simdidre ardagupa abrami adamian simdidri arghupavs misi sizunze misi gulkhvaob arghupavs da esm didari ardaigupa imitorom didari iqo aramed imitorom mis sakhliskarebtan khedavda lazares daqrulebuls avandqobs romansa cirdeboda shvela romelis მის નામცეცებით იყובებოდა მის ურნაში ეძებდა საკვებს და იმას ჭამდა დედარიკი ყოველ დღე ხედავდა და არაფრით ახმარებოდა ის დაიღუპა უprofessor-ს ჯოჯოხეთში წავიდა იმის გამო რომ იყო ძუნწი გულქვა და მის გულს არეკარებოდა თავისი მოყვასის საჭიროება ديدარი არ დაღუპულა იმის გამო რომ დიდარი იყო. ეგ ევამბობ. ღარიბ ღარიბი ავტომატურად არ მიდის სამოთხეში. ის წავიდა ბრაამის ძяхში. აブラმის რომელიც თავარი იყო იმ ძяхში. და ის იყო უმდიდრესი ადამიანი. უფლის კურთხევა ამ დიდრებს და წუხარება არ მოაქვსთან. უფალმა გაკურთხოთ ისინი. მოクセდ გამრავლების ზალა ისეთნაირად რომ წუხარება თქვენს გულს არ მიემატოს უფალმა გაკურთხოთ შეხვდებით შემდეგ ჩართავაზე